გამარჯობათ, გამოვწერებოთ. დღეს ჩვენ ვითამაშებთ. რა ქვია ამ თამაშ ლუკა? Edward this in train. ხო. Too many to. ბუსაც სად დახეტიანო. ოპა, დაიწყო უკვე თამაში. რა ვიცი, სათიფი. მოდი, იქამდე გამოიწეთ არხი და დაალაქვითო. სანამ ბატარებელი წაბოა. ნო. ადამიანების ჭამენ ბატარები. მოდრე. ო, წნარია რა, ეგ ხო წნარია. ხო, ისე ამ თამაში განახლება მოხდა. ხო. ტურელები გამატეს, ონაცა ტურელები საიდან უნდა იყოს, არ ვიცი. ხო და პლუს ბატარებს სომერსაც უნდა ვიბრძოლოთ არმორი. ისერად გადავაგდე? რა გამაკეთე ვერ მიხდი. ხო და ასე პისტო იმას აქ ბატარებს რა ფაერისა. მარტო ახლა მე. ფეთქოვანიცა, ფეთქოვანიცა. რა? ჩინავარსებში თორ კონდა ეგეც ეს ხო? და მატარებელი? კე. ვატ. მოცა ეხა შევამჩნი. ხო, ეხა შევამჩნი. აა, აქ არის. არა, იქ არის. ხო, მე ვარ, მე ვარ მანდ. ის ნახე, ზუსტად ჩემი წასასვლელი ხო და ძველ სტინზე. ვის? ამ აი ამ ტიპ, აი ამა, ყავს ფეთნია, აი. შენ ზათხარ, ლუკა. არა, ეს კაცი კლავს. ეს კაცი კუკულა. მე პული მეოცო. ფუი ბლად. მე პული მეოტი მინდა ხო. აი არაღი გაქვს შენ. აა! დაწეკით. არა, ჩავარდი. ჩავარდი მე. დაი, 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 დაი. ნაი. საუკა დაიხია. მალე არაღი მო ტყვება მოიბარგეთ. ბონ. დავიდახე. აკარი უკვე. აბუნდა. ой, блядь. ვა, როსო, რო ხტვა დაინახე? ახტა? უნვაი ტი? აბი, მაგრამ რა თქმა უნდა, ცაში გაფინდა და დაბრუნდა. ой, ხო. ესე წინა ვიდეოში მქონდა შეცდომა, რომ ოდესაც ანუ მე ვაბობდი დაზვერვას დაზღვევის მაგივრად. ანუ დაზვერვა არის დამაკვირდი და დაზღვევა არის დამესავი და უნდა მეთქვა დამაზღვე ლუკა. არ გამიმე შამს ლუკა უშეცდომა. აა და ვინც ცის მაგ სიტყვების მნიშვნელობა ალბათ კი. ხა და არის. ოპა, ამი არის ყიდვა შემიძლია. აგარი. ბუსა. და გაჩერდი, აქ არის. მიცი, ყველები მჭირდება უბრალოდ. ბუსა. ა, ვა, აქ მაგარი პარკური გააკეთა. მიკროფონმა. მე არ დაგვიტოვა. ყველების მაგივრად, იცი? რა დაიჭირ? ა, პული მეოწით მე. ბიჭო, რა ტურელის ის ვიყიდე. მიყიდა კი არა, ავიღე. ბუსა. უია. ტურელის ყველა უდა და ტურელის ად არის. ა. ოი, ტურელის ად არის. ახალი არაღი ვიყიდე. ვიყიდე მე ის ეგი. აი, რა ქვია მე რა? M16-ის ისა. სროლელა. და რაღაც არაღი ვიყიდე სნაიპერისა, M16-ი რა და ისაც სნაიპერი ვიყიდე. ბუს არატო ავეფარე? ა. მე რა ვიცი რა შევი. მე რა პულინა ტურელი, კაი მოდი გეკუფა და ტურელი. სად? და მის დაბიჭირა. აა! ვაგონი. ვა! რა მოხდა? და რიტორელი. არსად. ვა! ბიჭო, ბიჭო დავინახე. კი დავინახე, რა გადარჩი.
გადავარ დიდი რაღაცაზე და აა შენ დაპანო ეს არის ტურელი ლოლ გამარტყი ტურელი არ არის ამ რაღაცა დაანებე ვერი პოვი ბოსა ესა შენ რომ თქვი ხუები მიკროფონმა ისა დაიჭირა აბა რა რაღაცა მწირდება აკ მაგარი აკ მაგარი ადგილი ხო ეი მე იცი რა მაგრა გადავთ ხო დავინახე მიჭო ლამის ტურელი ქვია ტურელი ქვია ჩემთან წავიღე ეი ტურელი ქვია როგორ გამოიტანია აკ მართლა ტურელი ქვია რა ვიყიდე უყურე ფუფურის სახით აი არა ოიო ვა ой ხო ბუსა ნო მე მე აკაი მზე ავაგროვებ ბუსა ა შენ რომ თქვი ტყვეები მეც რა გავიკონე კა მე ვიქცი არ ხო მე მე ვიქცი ეს რა ვიწყო მაცუდი სიტყვა ოღონდ ბრავლო მეჩი ეს რა ჩემი კაი ოკურმა ეგ აი კი პოლონური არის ცუდი სიტყვა ყველაზე იზი ობი არასდროს არ მინახე ჩვენ ცხოვრებას ცეჩი ხო უი არა უკან უნდა დაბრუნდე ხორე ამ ტყუებს დავკარგავ ხუე აი ასე ხელებში უჭირავს პისტოლეტი მომი პა პისტოლეტი სად არის აა აცას მაბოლე პისტოლეტი სად არის გამაბოლეს აგაბოლე ეს აქვია ინდივიდუალური გახსენი ოღონდ საინტერესო იყო ნორჯერ რომელია ხო ამიტომ აიქეთ ბაიტერსებს აბარს აქვთ გეხვეწენი არა შენი დიდი კუდელი ბაიცტავისტი ვერ მოვასწადი პლუს ამი ტიკეტი ვაუ რა მდიდარი ვარ ეი მოვასწარე მე პლუს 8 ტიკეტი შენი მაგარი ვარ ო ყველაზე იგი ო აა სნაიპერთან მიდვარ გონი რა სნაიპერ რა ეხლა რა სან დაკავშირე ეს ჩვენ თუ რა სნაიპერები ფთან გასო სან დაკავშირე ოკეი პლუს 3 ტიკეტი დონ დონ კიუ პლუს სამი ტიკეტი ფუტ ბლატ დონ გამოვიჩი ადგილი რა ოდის ოი რამდენი ტიკეტი აქვს უნდა ავიღო აა გავცხრობ ჩემი ახალი არაღი აა უი მაგი ბლატ იგუ დამეთქვა აა დავა ყოლა გამატარე გამატარე ვერ ხედავ რამდენს მუზიანი ოი ბლატ ბიჭო ახაც პარკური გააკეთე არ მეგიყავით კარგი აა ო პონი მეტი არ აქვს ო კურვა და კურვა დაწელა აბუტანი გამატარე ეგ ცუდი სიტყვა ეს არის გეტყვი ლუკა პოლონური სიტყვა იყოს მე რე შევიგინოთ მე რე ეგრე პოლონურად ა მე დემეტრე მე ნაიმე მიიღებ ეს როგორ არის რა ვეიდი აჩი მილოად მეიდ ვაიდ ვა ტურელკა არა ტურელკა არა ეს ტურელკა აქვს საძნაჩო ფეს სადღაც არის მე მგონი უნდა იყიდო ვიყიდო დამანებე თავი მე რა ვაგროვე ფულ დამანებე და ვაგონი ვაგონი უნდა იყიდო რა მე მგონი ვაგონი უნდა იყიდო აბა რა სიმპათი აქვს ჩემი კაი მაგრამ ტყუები საიდან იყო ის просто ადევს ხოლმე ტყუები დო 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 რა ქეცხიდო ფაქტი ან უკვე პარა ის მატარებელი ამ დროს ნასკებს ხედულო ა ნასკები უშა აი რა აა მოვიდა მაინტერესებს მაინც ახლა დამატეთ ისე
აბა, გავანადგუროთ, იქნება და მოკდეს. ვერ გაანადგური, მოკდა. არა, არა, მოკდება. მომიკლია ერთხელ ამ განახლებაში, არ მოკდა. ვერ მოკლა ისე. როდესაც ერთი ამორი გაბრაცა და ამორი როდესაც უფუჭდება, ვაშინი ხევს უკან. რამოდენიმე HP აქ? ცოტათ. აუ, ეს სიფათი აქვს. აუ, შეჭამა ვიღაც. გამიჭირა. მე შემჭამა. საღო ლუკა. კუდება, კუდება, გაიწე პუსა. პასტროლო და დაუშვა. არა. ფუი ბლად. აგა. მოხება. არის ნა. გასვედი, გასვედი. დაიჭი და გადაიჭი. ოი, ბლად. ვიღაცაა, უუ გავიგე. არა, უუ არა. აუ, მაგრამ პატული დაუკეთა ხო იცი? აუ, ხო, შემეშინა. ერთხე ჩავარდნელი ვიყავ. ვა, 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 რა მაგდე? ან სლამალ ლოგი. ო, ბუსა. ბლა. გამარჯობა ლოგი. აჰ. არ მოდის მეჭოისა? ეს როდი. ბესებული მოდი ჩაეს თო. ეს როდი, მაგა. რაღაცას მაღალ დავაგე, ეს როდი. ო, მოვიდა. უა, ლუკა, სნაიპერი. თან მაგროა, მაგარი სნაიპერი. ის ფათხა რაზე არ ვარ. ეს ლობიში. ლუკ, აა, თუკინავი არის. ხანდო თქვენ მიშველეთ. რაც მაგ სნაიპერს ყიდი შერა მოგწი პაბჯიში. რა პაბჯი კაცო? ო, ხოი, მაგრამ მომწესა სნაიპერი პაბჯიში. ხოლი არ გაკ. Yes! უკვე ვიყიდე ახლა. აი, ტურელკა. ბიჭო, ტურელკიანი მანქა ეს მატარებელი მაგარი დიდი. ტურელკიანი ვაგონი. ჯა ან 3280 გადაიხადე ან 4320. თქვენ მემძურე. სად ნახე ტურელიანი უთა? აა, აი რაღ. ლოგა მართალი ყოფილხან მატარებელი არის ნა საყიდი რომ ტურელკიანი იყო. ხო, მე ხო თქვი. მოცა. სად ნახე ტურელი? ო, კიდევ კიდევ თქვია. ი ტურელები. ბრალთ მაგარი ბევრი ეს. აჰა. მარე ჩემ ვაგონს ვიყიდი. რა ვაგონს ვიყიდი? თოფი ჯერ თოფი ეყიდე ნორმალური. მოიცა, მაინტერესებს რა თოფები მომდის. ოპა, უზი მომდის. ორი შოტგანით ზედი მე 1500 ბიჭო თავლაბელი არის ამის გავლა გამანერეთ ხა ადვილი ადვილი იყო ბუცა კიბებზე ვერავდივარ ეგრე მართ ჩვენ არა მე არ ვარ ადვილია ძალიან რას ქვია ადვილი გამივლია ადვილია მაგრამ ვერავდივარ ადვილია მაგრამ ვერავდივარ კიბებზე ლუკა შენი შოტგანი მაქვს. ვა, მაგარია. ე, არა, ეს შოტგანი არა. გორი. შაშხანი ვიყიდე. გორი მე. კარავალი ვიყიდე, გორი. ტერეო, ტერეო. ხა, ბაბა, ფაირა, დერა, იგავ. ბახტერ ფემილიში ვიდივარ. ოპა, დაგვეხა. ბახტერი? გერმანიაში ვართ. სამიდი ვერაფერს ვიყიდე მათთან. მათან თუ დიდ ვერაფერს უყიდე თუ განიცდებს. ბიჭო, მგონი მართლა კარაბანი ვიყიდე. როგორც იქნა პისტოლეტი გამომიჩდა. როგორც იქნა პისტოლეტი გამომიჩდა. კი, მართლა კარაბანი. ა. ვარ გაგვიმართლა, რა ტურელები ახლა და. ოი, მოდის. მოვიდე სხვა ნახე ფამა. რა
მიშველეთ კლავს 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 აკე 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 დავაი დავაი 1 2 1 2 1 2 1 2 ბუმ ფუი ბლატ ვერ გავორთხი მული გამისკდა პანჯარაშო დავინახე Oh my god, რაო? ძანო პიარაღია, 98 დემეჯი მიაყენა. 49. მოდი აქ შენაგულო. მე ატომა ვდევს. გა დაახვიე ლუკა. ბუსა სასწავიდა. აგარე ბილა მაგარი დებილე ბილა დავიდა მაგარი ფუი ბლა აბუ ტაკალაკა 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 ბუმ ბუმ ისკაბეთ და გადასაწერი ყოფილა აი და კარგად უვისმებდი. ალალე. ალალე. დალე. დალე. ვი მეტენა მოუძოთ, ანერა და გამო. დახუეთ, მაგრამ შეგვაწოთ. აა, ვა. აუ. ვერ გამართ, ალალ. ავიდა. გაიწელ ბუსა აი ბლატ მე მიბიზნებს ვაუ დაგიმიცხავია მე არ დამემიზნე ნა მე ბაფსტერს არა ბოლოში ვარ მე შევატია მე მე გაიქეცი გაიქეცი მე ტირა გავიქცა ახალ ბაქს ენერგია ოი ბლატ მაკო თქვენ დაგი ია ენერგია ენერგია ე, ახლოს არა. ოხშენ, პული მიოტი დამიშო. შო, პული მიოტი დამიშო, ნახე რა დაგენერაცია. არა, ჩი. იკე, მაგრამ მაგარი ცოტა გული მაქვს. დავი ბატობიც. ვაი, ასე კი. ნა, მაგარი ცოტა გული. Yes, ალბათე. დავი. ნორმალურ, უნდა ვიმატო. ვაი. ლავი შავარდი. მოვიდა? აა! აი ბლატ. რა დაგიშვი ფასეცი? ორი თვა დამჭა. არა. ო მეორე ნახე ხობა. ორი არ ვიარ გაკ. მიშველეთ? აუ თუ გადახატენი არა ეს მაგრამ ეს მე მე გამი ვაი მე გული გამისკდა ესე გამოვიშველა ხელი აქ ბლატ და მე მოიპარა გაიტაცის გოგოებთან თელმი ეს ეს განა თელმი ე დონა დონა განა თელმი ვაი რას მღერი ბუსა ანიმეს მღერი Fuck is gonna tell me to a Ah, so, okay. Ach, rau mi kibule. So, plio champion mi khar. Deme, ilotse. Ну, ахали арафели арали. Сачо карзем. Э, гнахе, э, турелис, куйра ари, магра маг როგორ მოვიტანე არი. Ну, покозненько. Fuck ass nigga. Nigga. Ayop. Okay. Zavek no jimo. Prestus. Sules kho, gamitert arkhi, dalakdudo da daajert sars khlaks. Radgan ar gamukchet mobavali doebi. Na, kwam dis.